Ყვანა სასწრაფო ერთი მკვდარი იწვა იქ, ცოლი ტიროდა ფერძიმედ, მეოთხე ელოდებოდა. კირილი რო შემოგვესმა გამოვჩვევდით გარეთ და ხალხმა გამოიძახა სასწრაფო. ჯერჯერობით არაფერი არ არის ცნობილი, უბრალოდ ნახეთ გარდაცვლილი იყო და დაზარალებულები არიან, გადაყვანილები და ვარკვევთ ახლა სიტუაციას. შრომის ამჟამად ადგილზე მუშაობენ შრომის ინსპექციის წარმომადგენლები, ასევე დღეს შემთხვევის ადგილზე მოვიდა დიდუბის გამგებელი, რომელმაც ჩვენთან საუბარში დაადასტურა, რომ არსებული კომპანია მართლაც რამდენჯერმე იყო მერიის ზედამხედველობის სამსახურის მხრიდან გაფრთხილებული, თუმცა მათ უსაფრთხოების ნორმები არ დაუცვავთ. მშენებლობას აწარმოებდა როიალ გრუპი. Რა თქმა უნდა, ნებართვით უსაფრთხოების ნორმებთან დაკავშირებით ზედამხედველობის სამსახურს გაფრთხილებული ყავდა, რომ უსაფრთხოების ნორმები უნდა დაცული ყოფილიყო. Აი ამ ორ შაბათსაც არის გაფრთხილებული როიალ გრუპი. დანარჩენი გამოძიება მიმდინარეობს და გამოძიების შემდეგ იქნება ობიექტური პასუხები. შემთხვევასთან დაკავშირებით უკვე აღიძრა საქმე შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ 240-ე მუხლის მეორე ნაწილით, რაც გულისხმობს, რომ სამშენებლო და სამთო სამუშაოების დროს უსაფრთხოების ნორმების არ დაცვას, რამაც გამოიწვია უკვე მომავალში ადამიანის სიცოცხლის მოსპობა. მადლობა მარიამ სეთურიძე იყო პირდაპირ ეთერში. საზოგადოების განწყობა ქვეყანაში, საშინაო და საგარეო პოლიტიკა. NDI კვლევის შედეგებს აქვეყნებს. საკონსტიტუციო ცვლილებები, არსებული ნარკოპოლიტიკა, ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანების საკითხი. ეს ის მიმართულებებია, რაზეც მოსახლეობის ნაწილი საკუთარ აზრს გამოხატავს. ეროვნულ დემოკრატიულმა ინსტიტუტმა კვლევა 18 ივნისიდან 9 ივლისის პერიოდში ჩაატარა. საქართველოს მასშტაბით ოკუპირებული ტერიტორიების გამოკლებით გამოიკითხა 2261 პირი. მიშა ფეიქრიშვილს ჩავთავთ ახლა პირდაპირ ეთერში დეტალებით. მიშა გისმენთ. დიახ, NDI-ის მიერ დღეს გამოქვეყნებული კვლევის შედეგები კვლავ მოცულობითია და ის როგორც საშინაო, ასევე საგარეო პოლიტიკის მთავარ მიმართულებებს და გამოწვევებს ასახავს. დავიწყოთ თავდაპირველად კვლევის დასაწყისით. მთავარი პირველი შეკითხვა, როგორი მიმართულებით ვითარდება საქართველო? ამ შეკითხვაზე პასუხს სწორი მიმართულებით ვითარდება 31% მიიჩნევს, არასწორი მიმართულებით ვითარდება ჯამში 31, ანუ ამ მიმართულებით შეიძლება ითქვას, რომ მოსაზრებები გამოკითხულთა შორის თანაბარია. საქართველოს საერთოდ არ იცვლება ამ მოსაზრებას 35% ეთანხმება. რაც ეხება კიდევ ერთ მნიშვნელოვან საკითხს, როგორია რა არის მთავარი პრობლემა ქვეყანაში ამ მიმართულებით ბოლო წლების განმავლობაში NDI-ის კვლევაში ცვლილებები არ შესულა და პირველი სამეული პრობლემების კვლავ ასე გამოიყურება სამუშაო ადგილები 52%, სიღარიბე 31%, ტერიტორიული მთლიანობა 30%. ამ პრობლემებს შორის დასახელდა ასევე რუსეთთან ურთიერთობა, სამართლიანობის აღდგენა, სამართლიანი არჩევნები, სასამართლო სისტემა და პენსიების რაოდენობა ქვეყანაში. კიდევ ერთი შეკითხვა, როგორ შეაფასებდით არსებული მთავრობის საქმიანობას? ძალიან კარგად და კარგად, ჯამში მხოლოდ 10% აფასებს არსებული მთავრობის მუშაობას დადებითად, ძალიან ცუდად და ცუდად, ჯამში 35%, ხოლო მთავრობის მუშაობას საშუალოდ 52% აფასებს. როგორ შეაფასებდით არსებული ადგილობრივი მთავრობის საქმიანობას? ამ მიმართულებით ძალიან კარგად და კარგად, ჯამში 16% მიიჩნევს, რომ ადგილობრივი თვითმმართველი ორგანოები კარგად მუშაობენ, საშუალოდ 52%, ცუდად და ძალიან ცუდად, ჯამში 28%. აღსანიშნავია, რომ გამოკითხულთა უმრავლესობა ადგილობრივ ხელისუფლებაში პროფესიონალიზმის ნაკლებობაზე მიუთითებს, 58% ფიქრობს, რომ ამ მიმართულებით პრობლემებია, გარდა ამისა ნეპოტიზმზე საუბრობს 46% და კორუფციაზე 35%. ამ მონაცემების მიუხედავად კვლევაში დაფიქსირდა საკმაოდ საინტერესო ტენდენცია, გამოკითხულთა 89% ამბობს, რომ ადგილობრივ თვითმმართველობაში დასაქმებული ადამიანები პატივისცემით მოექცნენ, როდესაც მათ ესტუმრნენ კომპეტენტურები იყვნენ, ასევე მიიჩნევენ გამოკითხულთა უმრავლესობა და დაეხმარნენ პრობლემების გადაჭრაში. კვლევაში მოხდა ასევე საგარეო პოლიტიკის მთავარი ორიენტირები ამ მიმართულებით, მისაღებია თუ არა საქართველოს მთავრობის გაცხადებული პოზიცია და მიზანი, რომ საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი. ამ შეკითხვაზე დადებით პასუხს 77% იძლევა, ხოლო ევროკავშირში გაწევრიანება 16%-ისთვის არის მიუღებელი. რაც ეხება ნატოში გაწევრიანებას, ამ მიმართულებითაც ბოლო წლების განმავლობაში კვლევაში განსაკუთრებული ცვლილებები მაჩვენებელში არ მომხდარა, 66% მიიჩნევს, რომ საქართველო ნატოში უნდა გაწევრიანდეს.
23% კი მიიჩნევს, რომ არ უნდა გაწევრიანდეს. ასევე 23% ფიქრობს, რომ საქართველოს უნდა გახდეს ევრაზიული კავშირის წევრი. ამ მოსაზრებას გამოკითხულთა ძირითადად ის გამოკითხულები ეთანხმებიან, რომელთა ასაკი 56 წელს აღემატება და ამ მიმართულებით ყველაზე მაღალი მაჩვენებელი საქართველოს ევრაზიულ კავშირში გაწევრიანებაში ყავს ეთნიკურად უმცირესობით დასახლებულ რეგიონებში. გამოკითხვაში მოხდა ასევე ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით შეკითხვა ასეათია, უნდა გამოიხადოს თუ არა ციხის სასჯელი ადამიანმა ნებისმიერი ტიპის ნარკოტიკული საშუალების მოხმარების შემთხვევაში. 36% ფიქრობს, რომ სასჯელი უნდა იყოს ციხე, 57% ფიქრობს, რომ არა და 7%-ს ამ შეკითხვაზე პასუხი არ აქვს. ადგილობრივი თვითმმართველი ქალაქებისთვის სტატუსის ჩამორთმევას დადებითად აფასებს 16%, მიუღებელია 59%-ისთვის და პასუხი არ აქვს 24%-ს. კვლევაში მოხდა ასევე დაგეგმილი საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტი, ასახავს თუ არა წარმოდგენილი პროექტი მოქალაქეების შეხედულებებს. სრულად ასახავს, ფიქრობს 6%, ნაწილობრივ 47%, ხოლო საკონსტიტუციო ცვლილებები არ ასახავს მოქალაქეების პოზიციას, ასეთია 32%-ის მოსაზრება. NDI-ის წარმომადგენელმა საქართველოში შეაფასა დღეს გამოქვეყნებული კვლევის შედეგები და ისაუბრა იმ ძირითად ტენდენციებზე, რაც უკვე ბოლო შეტარებული კვლევის შედეგებმა აჩვენა. ფიქრობ, კვლევაში ყველაზე მნიშვნელოვანი მიგნება და საკითხები არის დამოკიდებულებები იმ მნიშვნელოვანი ცვლილებების და რეფორმების მიმართ, რაც ამჟამად ქვეყანაში მიმდინარეობს. ეს არის ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმა და ცვლილებები კონსტიტუციაში. კვლევაში ჩანს, რომ ძალიან ცოტა ადამიანმა იცის მიმდინარე ცვლილებების შესახებ და მათ შორის, ვინც იცის, ფიქრობენ, რომ ცვლილებები კონსტიტუციაში არ ასახავს მოსახლეობის მოსაზრებას და ნეგატიურად არიან განწყობილნი. რაც შეეხება ადგილობრივი ხელისუფლების საქმიანობის შეფასებას, დიდი ენთუზიაზმით არ აფასებს მოსახლეობა თვითმმართველობას, თუმცა არც ნეგატიური დამოკიდებულება იკვეთება. კვლევის ავტორები ამბობენ, რომ დღეს წარმოდგენილი გამოკითხვის შედეგების ცდომილება პლუს-მინუს 2.2%-ია. კვლევა 18 ივნისიდან 9 ივლისის ფარგლებში ჩატარდა და 2000-ზე მეტი ინტერვიუერი გამოიკითხა. აღსანიშნავია, რომ NDI ხვალ უკვე პოლიტიკური კვლევის ნაწილს გაასაჯაროებს. მადლობა მიშა ფეიქრიშვილმა NDI-ის კვლევის შედეგები გაგვაცნო. რუსეთის, ირანისა და ჩრდილოეთ კორეის წინააღმდეგ ახალი სანქციების დაწესებას კონგრესში მხარი დაუჭირეს. ჯერ ახლა პრეზიდენტია დოკუმენტის კანონად ქცევისთვის დონალდ ტრამპის ხელმოწერაა საჭირო. დეკლარაციაში საუბარია საქართველოსა და ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ასევე დაგმობილია რუსეთის პოლიტიკა. სენატორების უმრავლესობის მხრიდან დოკუმენტის მხარდაჭერას აფასებენ თბილისშიც. კეთი ქაშაკაშვილს შევთავთ ახლა პირდაპირ ეთერში. კეთი გისმენთ, რა შეფასებები კეთდება? შეიძლება ითქვას, რომ კონგრესი ერთსულოვანი იყო გადაწყვეტილების მიღებისას რუსეთისთვის, ირანისთვის და ჩრდილოეთ კორეისთვის ახალი სანქციების დაწესებას კონგრესმენებმა მხარი ხმათა უმრავლესობით დაუჭირეს. საკმაოდ საინტერესო და მნიშვნელოვანია საქართველოსთვის ის დოკუმენტის ის პუნქტი, სადაც ნათქვამია, რომ რუსეთი არ ასრულებს 2008 წლის აგვისტოში გაფორმებულ ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმებას, რომელიც საქართველოს ტერიტორიიდან რუსეთის ჯარების გაყვანას და აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში ჰუმანიტარული ჯგუფების და ევროკავშირის მონიტორინგის მისიის დაუბრკოლებელ შესვლას ითვალისწინებს. დოკუმენტში ნათქვამია ისიც, რომ ამერიკის პრეზიდენტმა უნდა მოუწოდეს რუსეთის ფედერაციას გაიყვანოს ჯარი საქართველოს, უკრაინისა და მოლდოვას ტერიტორიიდან. საკმაოდ მწვავე განცხადებები გააკეთეს კონგრესმენებმა, ისინი ამბობენ, რომ რუსეთი არ ღვევს საერთაშორისო სამართალს და ეს სანქციები არის ნათელი გზავნილი, რომ შეერთებული შტატები პრეზიდენტ პუტინს და მის მოკავშირეებს ყოველთვის მოსთხოვს პასუხს მათი ქმედებების გამო. ეს ძალიან მნიშვნელოვანი კანონპროექტია. მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში არსებული ეს სამი რეჟიმი საფრთხეს უქმნის შეერთებული შტატების ინტერესებს და ამ ქვეყნების მეზობლებს. რუსეთმა უკრაინაში შეჭრით ამერიკისა და ევროპის სხვადასხვა ქვეყნების არჩევნებში ჩარევით უხეშად დაარღვია საერთაშორისო სამართალი. ეს სანქციები არის ნათელი გზავნილი, რომ შეერთებული შტატები პრეზიდენტ პუტინს და მის მოკავშირეებს ყოველთვის მოთხოვს პასუხს მათი ქმედებების გამო. ეს იმის დამადასტურებელიცაა, რომ კონგრესს შეუძლია იმოქმედოს ისე, როგორც საჭიროდ ჩათვლის. მიუხედავად იმისა, ამას დათანხმდება თუ არა პრეზიდენტი ტრამპი. რაც შეეხება სანქციებს, ის ძირითადად ფინანსურ და ენერგოსექტორს ეხება და როგორც ანალიტიკოსები ამბობენ, სანქციების ამოქმედება სერიოზულ ზიანს მიაყენებს რუსეთის ეკონომიკას. რაც შეეხება დოკუმენტის ძალაში შესვლას, იმისთვის რომ დოკუმენტი შევიდეს ძალაში, მას მხარი სენატმაც უნდა დაუჭიროს და საბოლოოდ ხელი მოაწეროს დონალდ ტრამპმა. რა გადაწყვეტილებას მიიღებს ტრამპი ჯერ უცნობია, თუმცა ცნობილია, რომ ის ეთანხმება სანქციების გამკაცრებას ამ სამი ქვეყნისთვის. აქვე უნდა ითქვას ისიც, რომ ეს არის ის შემთხვევა, როცა მიღებული გადაწყვეტილების
შეცვლის უფლება ამერიკის პრეზიდენტს კონგრესის თანხმობის გარეშე აღარ ექნება. მადლობა ქეთი, ეს ქეთი ქაშაკაშვილი იყო. დაძლევენ თუ არა თუ გაიზიარებენ პრეზიდენტის ვეტოს მოტივირებულ შენიშვნებზე პარლამენტში მსჯელობენ რიგ გარეშე სხდომა რამდენიმე წუთის წინ დაიწყო, მანამდე კი პოლიტიკური განცხადებები გაკეთდა. სალომე ქოქიაშვილი პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. სალომე, გისმენთ. ისე ჩვენც ველოდებოდით სხდომის დაწყებას რამდენიმე წუთის წინ, თუმცა ტრადიციულად დეპუტატები ქუთაისში იგვიანებენ, შესაბამისად ჩვენ ალბათ უკვე რამოდენიმე წუთში შევალ სხდომათა დარბაზში და მოვისმენთ მხარეთა არგუმენტებს. მანამდე კი ჩვენთან საუბრისას ჩვენ გვქონდა საშუალება გავსაუბრებოდით როგორც უმრავლესობის ისე ოპოზიციის წარმომადგენლებს და ბუნებრივია მათი პოზიციები რადიკალურად განსხვავდება ერთმანეთისგან. ამ შემთხვევაში ოპოზიცია, რომელიც თავის მხრივ სთხოვდა საქართველოს პრეზიდენტს, რომ ამურ კანონთან დაკავშირებით გამოეყენებინა კონსტიტუციით მინიჭებული უფლება, ბუნებრივია ელოდება და ემზადება ახლა ვეტოების გაზიარებისთვის, განსხვავებით უმრავლესობისგან, თუმცა მოვისმინოთ ჯერ ოპოზიციის არგუმენტები. საუბარი იყოს პროექტის მიხედვით. ყველა შეინიშნა როგორც პრეზიდენტის, ასევე პოლიტიკური პარტიების და არასამთავრობო ორგანიზაციების არის დასაბუთებული იმ კუთხით, რომ ყველა კანონი, რაც ახლა შემოვიდა, ეს ფაქტობრივად აუმჯობესებს ქვეყნის დემოკრატიულ პროცესს. ეს არის არჩევნების გაყალბებისათვის შექმნილი ცვლილებები საარჩევნო კოდექსში. იმაგრებენ პოზიციებს საარჩევნო ადმინისტრაციაში, ზღუდავენ პარტიების უფლებებს და უამრავი ტექნიკური დეტალი ცვლილების სახით შედის, რომელიც შემდეგ იძლევა მანიპულირების საშუალებას. ნაწილი არგუმენტებისა არის მათ შორის ჩვენთან ერთად დადებული, მოფიქრებული და არგუმენტირებული ჩვენთან კონსულტაციების შემდეგ. მათ შორის გაზიარებას დაუშვათ. ამიტომ რასაკვირველია ვეთანხმებით პრეზიდენტის ვეტოს. პრეზიდენტის ყველა ვეტო აქამდე გამიზნული იყო ჩვენი კონსტიტუციური წესრიგის, დემოკრატიული წყობილების დასაცავად და ყველა იმ შემთხვევაში, როდესაც ამას განსაკუთრებული საფრთხე ემუქრებოდა პარლამენტიდან შემოსული კანონებით, პრეზიდენტი მოტივირებული შენიშვნებით უბრუნებდა კანონებს პარლამენტს. ამ შემთხვევაშიც პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნების მიზანი არის, რომ საქართველოს პარლამენტს და მოსახლეობას გააგებინოს ის უარყოფითი შედეგები, რომელსაც მოიტანს თვითმმართველობის ცვლილებები თუ საარჩევნო ცვლილებები. თუმცა პრეზიდენტის საპარლამენტო მდივნისგან რადიკალურად განსხვავებული პოზიცია აქვს უმრავლესობის წარმომადგენლებს, რომლებიც მიიჩნევენ, რომ პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი არის ერთ-ერთი იურისტი, რომელიც გიორგი მარგულაშვილის შენიშვნებს მოტივირებულს უწოდებს. ამ შემთხვევაში უმრავლესობა ამბობს, რომ ისინი გაეცნენ დეტალურად მოტივირებულ შენიშვნებს, კვლავ იმსჯელებენ სხდომის ფორმატში შენიშვნების შინაარსის შესახებ, თუმცა იმთავითვე უმრავლესობა ვეტოების დასაძლევად მოემზადება. თითოეული გადაწყვეტილება, თითოეულ შენიშვნასთან დაკავშირებული, რომელიც საბოლოო ჯამში უკავშირდება ვეტოს, გამომდინარეობს საგნობრივი განხილვიდან, გამომდინარეობს შინაარსიდან და არა რაიმე კონკრეტული დამოკიდებულებებიდან. მე შემიძლია ასევე ვკითხრათ, რომ ანა დოლიძე ძალიან კარგი იურისტია, იმიტომ რომ მას შეუძლია პრეზიდენტის ამ შენიშვნებსაც კი მოტივირებული უწოდოს. ყურადღებით განვიხილეთ კომიტეტების ფორმატში მოტივირებული შენიშვნები, საკითხების დიდი ნაწილი არის ის საკითხები, რომელიც ჩვენთვის ახალი არ ყოფილა, ეს საკითხები ადრეც ამ კანონპროექტების შემუშავების პროცესში იყო განხილული და შედეგად ჩვენ მივიღეთ კანონები, რომელზეც დღეს ისევ გამოგვიგზავნა პრეზიდენტის აპარატმა შენიშვნები. მაღალი ალბათობით ვეტო იქნება დაძლეული და ჩვენ გავაგრძელებთ დიალოგს პრეზიდენტის ინსტიტუტთან. როგორც გითხარით, სხდომა ალბათ რამდენიმე წუთში დაიწყება, მას შემდეგ რაც უკვე ბიუროს სხდომა დასრულდება, დღეს დეპუტატებმა პრეზიდენტის ვეტოებზე უნდა იმსჯელონ სხვადასხვა კანონპროექტთან დაკავშირებით. ეს არის თვითმმართველობის კოდექსი და ცვლილებები საარჩევნო კოდექსში, თვითმმართველობის კოდექსში საქართველოს პრეზიდენტი თვითმმართველი ქალაქების 12-დან 5-მდე შემცირებას არ ეთანხმება, ხოლო საარჩევნო კოდექსში, რომელსაც პრეზიდენტმა ასევე დაადო ვეტო, იგი არ იზიარებს საარჩევნო ადმინისტრაციების დაკომპლექტების ახალი წესს. მადლობა სალომე, პარლამენტიდან სალომე ქოქიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. კონსტიტუციაზე კონსენსუსი მიღწეული უნდა იყოს საქართველოს პოლიტიკურ ძალებს შორის. ამის შესახებ ნათქვამია ვენეციის კომისიის პრეზიდენტის წერილში. განცხადება ჯანი ბუკიკიომ ქართული ოპოზიციური პარტიების მიმართვის საპასუხოდ გამოაგზავნა. 15-მა პარტიამ კომისიას 3 დღის წინ შეატყობინა, რომ ხელისუფლება დიალოგის ჩაშლას ცდილობს. შორენა ხვიჩია მუშაობს თემაზე. შორენა პირდაპირ ეთერში ხარ. წერილი, რომელსაც ხელს ვენეციის კომისიის პრეზიდენტი
ჯანი ბუკიკიო აწერს ქართულმა ოპოზიციურმა 15-მა პარტიამ გუშინ მიიღო გზავნილი მოკლეა და ნათქვამიან რომ ვენეციის კომისია საკუთარ პოზიციაზე რჩება რომ გამოსავალი ნაპოვნი უნდა იქნას დიალოგის გზით რათა მიღწეულ იქნას ფართო კონსენსუსი. კონსენსუსი მიღწეული უნდა იყოს საქართველოს პოლიტიკურ პარტიებს ძალებს შორის ამავდროულად ის უნდა ეფუძნებოდეს ვენეციის კომისიის შეხედულებას კომისიის როლი ვერ იქნება სპეციფიური გამოსავლის მოძებნაში აღნიშნულია ჯანი ბუკიკიოს წერილში. ვენეციის კომისიისთვის მიწერილ წერილში ოპოზიციური პარტიები ამბობენ რომ ხელისუფლება აპირებს მოლაპარაკებები ჩაშალოს. თავარი გზავნილი, რაც ჯანი ბუკიკიამ თავის ვიზიტის დროსაც განაცხადა, იყო ის, რომ კონსტიტუცია, რომელიც არ არის დაფუძნებული კონსენსუსზე, ასეთ კონსტიტუციას ვერ ექნება ლეგიტიმაცია. ეს არის ვენეციის კომისიის პოზიცია და მინდა გითხრათ, რომ ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია და ყველა საერთაშორისო პარტნიორი ამას გაუმეორებს ქართულ ოცნებას, რომ ქართული ოცნება, რომელიც მხოლოდ საკუთარ თავთან არის დარჩენილი და მხოლოდ საკუთარი ძალებით ცვლის კონსტიტუციას იმისთვის, რომ ეს ძალაუფლება გაახანგრძლივოს და ეს არის ერთადერთი ამოსავალი წერტილი ასეთი კონსტიტუციის, მას ვერ ექნება ლეგიტიმაცია. ვენეციის კომისია რასაკვირველია კეთილ რჩევას გვაძლევს კონსენსუსის მიღწევის თაობაზე, მაგრამ ძალიან ბევრ პარტიას, მათ შორის უმრავლესობას ერთკაციან, ორკაციან პარტიებს მიაჩნიათ, რომ კონსენსუსი არის ის, რასაც ქვია მათი მოთხოვნების და მათი წინადადებების შესრულება მათივე ინტერესების გათვალისწინებით, რაც ჩვენ არ მიგვაჩნია, რომ კონსენსუსის საფუძველს წარმოადგენს. კონსენსუსი შეიძლება დაშვებული იქნეს ზოგიერთ საკითხებთან დაკავშირებით, თუმცა არა ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგო. ვენეციის კომისიისადმი მიმართვის ავტორთა შორის არიან როგორც საპარლამენტო, ასევე არასაპარლამენტო პარტიები. როგორც ოპოზიციაში ამბობენ, ეს წერილი ვენეციის კომისიის ინფორმირებას ისახავდა მიზნად და მიმართვაში ნათქვამია, რომ პროცესი ჩიხში შედის, რადგან მმართველი გუნდი არ აპირებს ოპოზიციასთან საუბარს იმ საკონსტიტუციო ცვლილებების პაკეტზე, რომელიც წლის დასაწყისში 4 თვის განმავლობაში განიხილა საკონსტიტუციო კომისიამ, რომელიც გამოტანილი იყო საჯარო განხილვებზე და ბოლოს გაგზავნილი იყო ვენეციის კომისიისთვის და რომ ხელისუფლებამ ვენეციის კომისიის დასკვნის შემდეგ, რომელმაც პოზიტიური შეფასება მისცა საქართველოს პარლამენტის 150-ვე დეპუტატის პროპორციული საარჩევნო სისტემით არჩევის ინიციატივას ძირეულად შეცვალა საკონსტიტუციო ცვლილებების პაკეტი და პარლამენტში კვლავ შერეული საარჩევნო სისტემის ინიცირება მოახდინა, რომელიც დაჩქარებული წესით 3 დღეში 2 მოსმენით დაამტკიცა კიდეც. შეგახსენებთ, ეს არის წერილი და ნამონარიდი, რომელიც ქართულმა ოპოზიციურმა პარტიებმა მისწერეს ვენეციის კომისიას. მადლობა შორენა, შორენა ხვიჩია იყო. გალში ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ფარგლებში მორიგი სხდომა მიმდინარეობს. მთავარი საკითხი, რომელსაც ქართული მხარე დააყენებს, გიგა ოთხოზორიას ყველის გადმოცემის საკითხია. საუბარი ასევე მამაშვილი აჩიკო და პაატა როგავების უკანონო დაკავებას შეეხება. გაგრძელდება დისკუსია დრანდის ციხეში უკანონოდ ყოფი გიორგი ლუკავას გათავისუფლებაზეც. ოთხოზორია საქმესთან დაკავშირებით ჩვენი შფოთვის საგანი არის ის ფაქტი, რომ ლოგიკური გაგრძელება ამ საქმეს დე-ფაქტო ხელისუფლების მხრიდან არ მოყოლია, მკვლელი არის დაუშლელი და ჩვენ კვლავაც უნდა შევახსენოთ მონაწილეებს, რომ კანჯიოღლი, რომელიც არის მსჯავრდებული გიგა ოთხოზორიას მკვლელობაში, არის აუცილებლად დასაკავებელი. რუსი მესაზღვრეების მიერ გორის რაიონის სოფელ ბერშუეთიდან გატაცებული საქართველოს 2 მოქალაქე უკვე გათავისუფლდა. ზაზა ბერიანიძე და ლევან ტურაშვილი ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო კვეთისთვის დადგენილი ჯარიმით 2000 რუბლის გადახდის შემდეგ გაათავისუფლეს. მათ უკვე დატოვეს ცხინვალის დროებითი დაკავების იზოლატორში, ისეთი რუსმა სამხედროებმა ქართულ სამართალდამცველებს ერგნეთის საგუშაგოზე გადასცეს. ბერიანიძე და ტურაშვილი საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა სოფელ ბერშუეთის სამების ეკლესიის სიახლოვეს დააკავეს. ეკლესია ეგრეთ წოდებული საზღვრიდან 200 მეტრში მდებარეობს, მიუხედავად ამისა, იქ მისვლა ადგილობრივებისთვის საფრთხეს წარმოადგენს. 50 მეტრის რადიუსზე ჩავედით მინდორში, ისიც ბერშუეთის ტერიტორიაზე. და მაგ დროს 4 პიროვნება დაგვაკავეს და გადაგვიყვანეს ცხინვალის იზოლატორში. და შემდეგ ახლობდთან დარეკვით გამოვიშვეს, გადავიხადეთ თანხა და გამოვიშვეს. ტრაფარეტებთან 200 მეტრის რადიუსზე ახლო მოხდით. სხვა ისეთი ან ზეწოლა რაღაც არაფერი.
პრემიერ-მინისტრი ისრაელში ქართულ დელეგაციას შეხვდა. გიორგი კვირიკაშვილმა მეგობრობის განმტკიცებისკენ გადადგმულ ნაბიჯეთში შეაფასა მზარდი მაჩვენებლები ტურიზმის მიმართულებით და განაცხადა, რომ გასულ წელს ისრაელიდან საქართველოს 100,000 ტურისტი ეწვია. მთავრობის მეთაურმა აღნიშნა, რომ შემოდგომისთვის ასევე დაგეგმილია ეკონომიკური თანამშრომლობის მთავრობათა შორისი კომისიის ხდომის გამართვა, რომლის ფარგლებშიც მიმდინარეობს მნიშვნელოვანი დიალოგი პრემიერ-მინისტრმა ისრაელის სახელმწიფოს საერთაშორისო და აღიარებულ საზღვრებში ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. გიორგი კვირიკაშვილთან შეხვედრას ისრაელის ქართული დიასპორის 100-მდე წარმომადგენელი დაესწრო. დიდ მადლობას მოგახსენებთ. ჩვენი ვიზიტის მთავარი მიზანი გახლავთ ის, რომ ჩვენი ეკონომიკური ურთიერთობები გავაძლიეროთ ჩვენი თანამშრომლობა უსაფრთხოების სფეროში და მე ვიტყოდი, რომ არც ერთი სხვა ქვეყანა ჩვენს რეგიონში არ დგას ისე ახლოს ინტერესებით საქართველოსთან, როგორც ეს არის ისრაელი. ჩვენ გვაქვს ყველაზე დიდი ერთობა არა მხოლოდ ემოციურ დონეზე, არამედ სტრატეგიული ინტერესების დონეზე. ამიტომ ჩვენ უნდა ავსახოთ ეს ურთიერთობა ჩვენს ეკონომიკურ პარტნიორობაში და ეს არის მთავარი ჩვენი ვიზიტის მიზანი და ეს იქნება დაფუძნებული მრავალსაუკუნოვან მეგობრობაზე და ეს მეგობრობა არის ყველაზე ძვირფასი ჩვენთვის, მაგრამ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ გქონდეს სრულ მასშტაბიანი პარტნიორობა ისრაელის სახელმწიფოსთან. ჩვენს დიასპორას უყურებთ როგორც უმნიშვნელოვანეს რესურსს ჩვენი ურთიერთობების კუთხით და მე ვფიქრობ, რომ თქვენ უნდა იყოთ ის პიონერები, რომლებიც ამ ურთიერთობაში იქნებით, ასე ვთქვათ, ლოკომოტივები, გზის მაჩვენებელი დანარჩენი ისრაელისთვის, იმისათვის, რომ ჩვენ ეს ურთიერთობა განვავითაროთ. თბილისის მერობის კანდიდატი ალეკო ელისაშვილი თბილისის ზღვის ტერიტორიაზე 1 ჰექტარამდე მიწის ფართის უკანონო შემოღობებას აპროტესტებს. მისი განცხადებით, შეპეს 2016-მა ტერიტორია 1 წლის წინ თვითნებურად ყოველგვარი საიჯარო ხელშეკრულებისა და ბიუჯეტის სასარგებლო თანხის გადახდის გარეშე მიითვისა და სანერგე მეურნეობისთვის იყენებს. ელისაშვილი აცხადებს, რომ ამ საკითხით მერიიდან არავინ დაინტერესებულა და კომპანიას არც ჯარიმა დაკისრებია. მერობის კანდიდატის თქმით, შეპესემ გასულ წელს მერიის გამოცხადებულ ტენდერში გაიმარჯვა, რომელსაც მწვანე საფარის დარგვის ვალდებულება აქვს. ამ აღნიშნულთან დაკავშირებით მერიაში ჯერჯერობით კომენტარი არ გაკეთებულა. 1 ჰექტარი მიწა ქალაქის საკუთრება შემოღობა. და ამას არ იმჩნევს არ ზედამხედველობის სამსახური, რომელმაც წესდეთ ლამის მილიონამდე ჯარიმა უნდა დააკისროს, არც ქონების მართვის სამსახური მერიის. არავინა მერია საერთოდ არ იმჩნევს, რომ ეს ვითომ ხდება, არადა არიან საქმის კურსში. ეს არის უკანონობა, რომლის გამო პასუხისგებაშია მისაცემი არაერთი ჩინოვნიკი თბილისის მერის. გამწვანების სამსახურის, ქონების მართვის სამსახურის და როგორც გითხარით, ზედამხედველობის სამსახურის. პოლიტიკური პლატფორმა ახალი საქართველო პროდასავლურ პარტიებს გაერთიანებისკენ მოუწოდებს. გიორგი ვაშაძის განცხადებით, ოპოზიციის დაყოფა ქართული ოცნების ინტერესებშია. არჩევნებში მეორე ან მესამე ადგილზე გასვლას კი აზრი არ აქვს. ვაშაძის თქმით, კონსულტაციები უკვე დაწყებულია, თუმცა ახალი საქართველოს ლიდერი ჯერჯერობით პარტიების დასახელებისგან თავს იკავებს. და სამწუხაროდ მეორე, მესამე ან მეხუთე ადგილისთვის ბრძოლას არანაირი აზრი არ აქვს. და დღეს ერთ-ერთი გამოსავალი არის, რომ რაც შეიძლება სწრაფად შეიცვალოს ხელისუფლება. ჩვენ მოუწოდებთ ყველა პროდასავლურ ოპოზიციურ ძალას. მოდით მოვძებნოთ ძალები ჩვენში, გავერთიანდეთ საერთო მიზნის გარშემო და საერთო ძალებით ვიბრძოლოთ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში. საქართველოს მთავრობასა და სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს შორის შეთანხმება გაფორმდა. დოკუმენტი მხარეებს შორის თანამშრომლობის გაძლიერებას და სასამართლოს მიერ საქართველოს ტერიტორიაზე საკუთარი მანდატის ეფექტიანი განხორციელების ხელშეწყობას ითვალისწინებს. უცხოეთიდან ჩამოსული დელეგაცია 2 დღე დარჩება ქვეყანაში. გამოძიება აგვისტოს ომის საქმეზე მიმდინარეობს კიდევ უფრო აქტიურად, რაც გადის და დადგა ძერი, რომ საქართველომ უკვე დაიწყოს და საფუძველი ჩაუყაროს თანამშრომლობას ჰააგის სასამართლოს სამდივნოსთან, რადგან როგორც კი პროკურორი დაასრულებს საგამოძიებო მოქმედებებს, უკვე სასამართლოს განსახილველი იქნება ესა თუ ის ინდივიდუალური სისხლის სამართლის საქმე ამა თუ იმ ეპიზოდში.
მეწარმეობისა და ინოვაციური სწავლების მიმართულებით კოლეჯის სტუდენტების უნარის განვითარების პროგრამა გრძელდება. პროექტს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოსთან ერთად აწარმოებს. ერთკვირიანი ტრენინგი პროფესიული განათლების კონკურსში გამარჯვებული სტუდენტების მხარდასაჭერად იმართება. მონაწილეობას 30 სტუდენტი იღებს. პროექტის რეალიზების მოყვანის მიზნით ჩვენ ერთობლივად განვახორციელებთ 5დღიანი ინტენსიური ტრენინგი, რომლის მიზანიც არის, რომ ვასწავლოთ სტუდენტებს, როგორ უნდა გააგრძელონ მუშაობა, მოიზიდონ ინვესტიციები და რეალობად აქციონ საკუთარი ბიზნეს იდეები. სტუდენტებს შეცდომა მოგვეცა შევხვდროდით გამოცდილ ტრენერებს, გამოცდილ სტარტაპერებს, რომელთაც თავისი სტარტაპები უკვე წარმატებით განახორციელეს და თავის გამოცდილებას გვიზიარებენ. დარეგისტრირდი და გახდი მესაკუთრე. ამ სახელწოდების ფორუმი მანგლისში გაიმართა. ინიციატივა იუსტიციის სამინისტროს საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს ეკუთვნის და მიზანი მიწის სისტემური რეგისტრაციის პროექტების შესახებ ინფორმირებისა და საზოგადოებრივი ჩართულობის გაზრდა. საპილოტო პროექტი მიწის რეგისტრაციის სახელმწიფო რეფორმის მეორე ეტაპია და წინასწარ შერჩეულ 12 დასახლებაში სისტემურად და პროაქტიულად მოპოვებული და დამუშავებული მონაცემების საფუძველზე ყველა მიწის ნაკვეთის რეგისტრაციას გულისხმობს. დაბა მანგლისიდან ვიწყებთ მიწის რეგისტრაციის მეორე ეტაპს, სისტემური რეგისტრაციის პროექტს, რაც გულისხმობს, რომ საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო მსოფლიო ბანკის მხარდაჭერით დაბა მანგლისში და ასევე კიდევ 11 საპილოტო არეალში მოახდენს მიწის მესაკუთრეების იდენტიფიცირებას, ფართების აზომვას და შესაბამისად უზრუნველყოფს საჯარო რეესტრში რეგისტრაციას. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტი დარიალის ხეობაში 2 კილომეტრამდე სიგრძის გვირაბის მშენებლობა მიმდინარეობს. პროექტი სახელმწიფო ბიუჯეტიდან 47 მილიონი ლარით ფინანსდება. ადგილზე ინფრასტრუქტურის მინისტრი და საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარე იმყოფებოდნენ. დარიალის ხეობაში ბოლო წლებში სტიქია რამდენჯერმე განმეორდა, რაც ამ მონაკვეთზე მგზავრების გადაადგილებას საფრთხეს უქმნიდა. ასევე მცხეთა სტეფანწმინდა ლარსის გზაზე სატრანსპორტო ფუნქცია წყდებოდა, რაც ქვეყნისთვის დღეში მილიონ ლარამდე დანაკარგი იყო ყოველდღიურად. დევდორაკის გვირაბის მშენებლობა საქართველოს სატრანზიტო ფუნქციის შენარჩუნებისთვის აუცილებელია. ასეთია ორგანიზატორების განცხადება. ჩვენ სატრანზიტო გზაზე ვიმყოფებით და დევდორაკის ხეობამ ამ ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში ძალიან დიდი ზიანი მოგვაყენა. აქედან გამომდინარე, რომ ავაშოროთ ეკონომიკას ეს ზარალი, ასევე უსაფრთხო გავხადოთ მოძრაობა ამ ტერიტორიაზე. ქვეყნის მასშტაბით სამთო საფეხმავლო ბილიკების ქსელის შექმნის პროექტზე მუშაობა გრძელდება. პროექტი 5 წლიანია და რამდენიმე ეტაპს მოიცავს. ინიციატივა საქართველოს ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას ეკუთვნის. ამ ეტაპისთვის უკვე მოკლეულია რაჭა, ლეჩხუმი, ქვემო სვანეთის, სამეგრელო ზემო სვანეთის, სამცხე-ჯავახეთის, მცხეთა-მთიანეთის, გურიის და იმერეთის რეგიონები. საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ახორციელებს მასშტაბურ პროექტს, რომელიც მოიცავს საფეხმავლო ბილიკების მონიშნვას, იდენტიფიცირებასა და მარკირებას. ამ ეტაპზე რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში მიმდინარეობს პროექტი, რომელიც 270 კილომეტრ მარშრუტებს მონიშნავს. რა ხდება ქვეყნის ფარგლებს გარეთ? ისრაელის ხელისუფლების მიერ ალაქსას მეჩეთთან მეტალის დეტექტორების დემონტაჟის მიუხედავად პალესტინელები საპროტესტო გამოსვლებს არ წყვეტენ. პალესტინურ მხარეს ისრაელის ხელისუფლებას მოუწოდებს მეჩეთთან უსაფრთხოების დასაცავად მიღებული ზომები სრულად გაუქმდეს და 14 ივლისამდე არსებული სტატუს კვო აღდგეს. შეგახსენებთ, რომ ისრაელის ხელისუფლებამ ალაქსას მეჩეთთან მეტალის დეტექტორების დემონტაჟი გუშინ დაიწყო. ხელისუფლება ამბობს, რომ მათ უახლესი ტექნოლოგიის ვიდეო კამერები შეცვლის, რომლებსაც სახის იდენტიფიცირება შეუძლია. ევროკავშირში დღეს პოლონეთის სასამართლო რეფორმის შესახებ იმსჯელებენ. არ არის გამორიცხული ბრიუსელმა ვარშავის წინააღმდეგ სანქციების შემოღების პროცედურა დაიწყოს. ევროკავშირში მიიჩნევენ, რომ პოლონეთის მთავრობის მიერ ინიცირებული რეფორმა სასამართლოს დამოუკიდებლობას საფრთხეს უქმნის. მანამდე პოლონეთის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ რეფორმის ფარგლებში ინიცირებულ რამოდენიმე კანონს ვეტოს დაადებს. შეერთებული შტატების პრეზიდენტი ირანის მთავრობას ემუქრება. ტრამპმა ოჰაიოში სიტყვით გამოსვლისას განაცხადა, რომ თუ თეირანი ბირთვული პროგრამის შეთანხმებით გათვალისწინებულ ვალდებულებებს არ შეასრულებს, მას შეერთებული შტატებისგან დიდი პრობლემა შეექმნება. შეგახსენებთ, ირანმა და საერთაშორისო შუამავლებმა ბირთვულ პროგრამასთან დაკავშირებით შეთანხმებას ხელი 2015 წლის 14 ივლისს მოაწერეს. მიღებული იქნა ყოვლის მომცველი სამოქმედო გეგმა, რომლის შესრულების შემთხვევაშიც ირანის საერთაშორისო საზოგადოების მიერ
დაწესებული სანქციებისგან გათავისუფლდება. ამერიკის პრეზიდენტმა ევროპისა და ევრაზიის საკითხებში სახელმწიფო მდივნის თანაშემწის პოსტზე ამერიკელი პოლიტოლოგის უესტ მიჩელის კანდიდატურა წარადგინა. ინფორმაციას პრეზიდენტის ადმინისტრაცია ავრცელებს. მიჩელი ევროპული პოლიტიკის ანალიზის ექსპერტთა ცენტრის თანადამფუძნებელია. ბარაკ ობამას პრეზიდენტობის დროს ეს პოსტი ვიქტორია ნულანდს ეკავა. ვენესუელაში ოპოზიციამ 48 საათიანი სამოქალაქო გაფიცვა დაიწყო. აქციის ორგანიზატორები ამბობენ, რომ ისინი ამ ფორმით 30 ივლისს დაგეგმილ ეროვნული კრების არჩევნებს აპროტესტებენ. გაფიცვის დასრულების შემდეგ კიდევ ერთი აქცია დაგეგმილი სახელწოდებით კარაკასის შტურმი. ოპერაცია ქვეყნის მოსახლეობას მოუწოდებს მონაწილეობა მიიღონ დემონსტრაციაში დაიძულონ ქვეყნის მთავრობა უარი თქვას ეროვნული კრების მოწვევაზე. პორტუგალიაში კვლავ ტყეში გაჩენილ ხანძარს ებრძვიან. ხანძრის ჩაქრობას 1500-ზე მეტი მეხანძრე ცდილობს. ცეცხლისალი საცხოვრებელ სახლებსაც მიუახლოვდა, რის გამოც 10,000 ადამიანის ევაკუაცია გახდა საჭირო. ხანძარი 76,000 ჰექტარზე ამოდებული. მოამბე 12 საათზე ამით დასრულებულია. გმადლობთ ყურადღებისთვის. ახალი ამბებით 16 საათზე დაუბრუნდებით. დროებით გემშვიდობებით. ამერან დარეჯანიძე მოსესუქია ხონელსა. აბდულ მესია შავთელსა ლექსი მასუქეს რომელსა.